თქვენ კადრში ხედავთ ეს არის სეთიანი ძროხის საწველი აპარატი, ერთიანი აპარატი, რომლითაც უნდა მოვახდინოთ ძროხის შეწველ მოწველა. აუ სიმჭკა მინდა რა. რა უყურდი და სიმჭკა კიდე რამდენი ხანია ვიზი. რა უყურა და ვიდა სიმჭკა. ა ყოფიდა. ოლე, დღეს ამის მაგასა გეუნები კაცო. ეს შობელძაღლის სიმჭკა შრამს. შესაძი ძაღლი. ომეცესა. ამარტინაო. ნოლი არის შენი ფასი, ნოლი. შესაძი, შესაძი. ეპილების გასახერ ნახე ესე ჭამს სიმჭკას. ჯეკა, ჩემთან ჯეკა. ანუ ეხა. მარტინს ვიჭო მარტინს, ხო, მაგრამ ის მარტინი ის უკი არის კაცო. არა, რა საპარაკო ჩემო ჯეკა. What the dog doing? ერთიანი აპარატი, რომლითაც უნდა მოვახდინოთ ძროხის შეწველ მოწველ. ესე იგი ჩამით შეეწება. აი აბა სანდროშვილო, უნდა წავიდე და ჭუკრის ძალის ხარ დაგეძეს. კიდე სახლი დაალაგე. შემოწმები თუდეში, მაიმუნოში რა უყურე მას. ამეთქი ესე იგი ჯაწას ხოდა მაიმუნოს უკვე უყურე მას. აა შე მაიმუნოში იცოდე. უი მე, კაი ხო ესე იგი დავრის ხომ აქვს ამენაია და გადამრის ეს ხალი რა. მომშვიდა ეს მაინც გაგვიძო. უნდა მოვახდინოთ ძროხის შეწველ 5 minutes later. Two hours later. Uy, me makali sauze ra gaminda. O tsuchi sakhshi viknebi. Oy, me tsuchis daisko damovitsda. Uf, zvis movedi ra. ესა დაურესხავი ჭუჭულის უნიცებს. მე მე დაეხალა გოს. აჰა. უფ, კიდე კაი მოასწავი. მოდი ახო. აი შენ ყურებს რა. აი მე? აი მე ფასები დავიწყია. აი ეს უკვე დრო არის ამბო. აი მე, უშენ არის ნება. ბარი ნაბდა რა. მოსავლეები ადრე აი მე რაღაცა მიგონები კაცო. სანდრო დავალება წამიკითხე. აი მე დავალების დაწერდა მოვიწდა. მას დავალების დაწერდა მოვიწდა. რა? რას ქვია დავალების დაწერდა გავწვეს რომ გამიდეში მათ ხოჯო ზუკნაში. საწრობოდ გააცრე ჩემი კაცო დროზე. აი მე წნევა ამივარ დავიწეს 500-ზე. დაცვა! დაცვა გააცრეთ ეს ასე ბაკიდან. მე ზიზღებით ყველა ამ 4-ით ერთ დღეს. მოსავლები ახლა. სანდრო დავალება წამიკითხე. დავალება? ა დავალება არ დამწერეს. რატო მერე? რატო? ან ეს მე ვიცებიათო. რატომ მეჩხუბით იმის გამო რაც მე არ გამიკითხება, რომ ვიცით რომ თქვენ ჩემთან მიმართება შეხისტორის აწევით. გამოხედავ ძალადობა და მე ძალიან დიდ რამს მოყევთ. ან თქვენ მოძალა და ხართ, რომელიც იჟება სისხლის კოდექსი მესა მიმუხრით. ამ ყველაფრის გამო იძულებული ვარ რომ დავარკვევ ცხელხაზე. ყველაფერი ესაც წუთი შეება და იქემა კიდევ გამოყენებული სასამართლოზე თქვენ წინაამდე. ახლა ითუნებას მიუძებთ აქტოვებთ. აა სანდრო მეხუთი ნომერში ამიიღე. მეხუთი ნომერში მივიღე
35. ოჩახ სანდროს სწორი პასუხი მიგიღია. გადავჩი. მაის გადამჭეს, მათხوري ხორი ეს. უი უი სანდრო შეხშლი 125-ია პასუხი. გადავიდე ჩემ ნომერზე ბავშვებო, აბა გივი მითხარი. რამდენია 3x3? ეს ხო? ვერ გამომგავე რა, ესე ნახევარს აწუწყალები რა. კაკი ცოცხი გამოაყოლეს ამ დეგენერატი მამაც რა უყურე რა. აუ, ესე უნდა. აა. ასე მიყურე. აა, კარგი ბავშვებო, გადავიდე ჩემ ნომერზე და აბა სანდრო მითხარი, რამდენია 5x5? სანდრო. სანდრო მე შობელ დაგო. აუ. მე მეუნებით. აა, 5x5? აა, 5x5 არის. აა გამახსენდა 9 რა 9-ში დეგენერატორში ზონდის კუკლაშენა სადადის მოდი ახლა სადადი მოდი ჰა მომიდობა 9-იანი ბიჭმა მაყალავს გამარჯობა როგორ უკაცოთ ბავშვი რატო ჩხუბებით არა რა ჩხუბობთ კაცო თამაში ჩვენ ესე თამაშები ანუ ფაქტია რომ ბავშვი მოკვდა არა უი უი ლობიო გამიცხელა უნდა წავიდე უი კარგა ესე გამარჯობა ხახო როგორ ხედავთ აქს ახახა დაიწო კორპუსი და როგორც ამ კორპუსი დაწვის შესახებ გავიგე ეგრევე ბანაობდა ჯაკუზიდან გამოვარდია და გადამეღუდა დაერქსიებიან ყველაფერი და გავმეკითხა აქაური ხალხი ისა უფროსო არ არის უფროსი. აა, კაგეთ ხახო, ხახო, გავისაუბრებთ მუშას, აა, ადგილები რომ მუშაო. თუ შეიძლება გითხარით, რამდენი ადამიანი დაზიანდა? დაზიანდა მხოლოდ ერთი ადამიანი საბედნიეო, რაღაც პატარა ნაკაცრი ქონდა მეტი არაფერი. აა, მაგ გითხარო, დაზიანდა 30-მდე ადამიანი, ახლენ 15 კომაშია, 10 სხვა მკვდარია, ხო, დანარჩენი 5 ზომბად გადაიცა. აა, ამ დროს ქვია საკეთები თუკაცავად, მე ყველა ერთილობდი რომ დახმარების ხელი გამეწვდი და მათთვის, მაგრამ არა. როგორც ხარ, ის ახალი არაფერს არაკეთებს და თავის ნუთ მეგობრებთან თავაშობს და დამკას. ა ამ დროს უკაცავ ხერი მშობლებს ასაკეთებდნენ, ჩემი მშობლებიც ყველანაირად ცდილობდნენ რომ ა როგორც მაცქვა მისი მშობლები იყვნენ ამ ხანძის თავარი გამოწვევი მიზეზნი რის გამოც ახლა ისინი ზიან ციხეში და იმედი მაქვს რომ ისინი სამუდამოდ ამოლპებიან და ჩაძაღდებიან მათ ციხეში ნენა მოკვდე ამიღო სანდრო არ დამხუპო ბიჭო ასაკეთებ აბა აი რას უნდა აკეთებდე შინაერე ზახსვასეინებ რასქვე ზახსასეინებ ინე თუმე გოჩეს ბიჭისები ასეინებდე ზახსვე და მაგრამ დაკრა და მოყარა ბიჭი მაგვი ადგილზე აგანდროს შემოდი მალე ჩოკურებს აბა სადრო ასაკეთებ ხა როგორ შეიძლება ესე აი აბა რა გამომიდა ეხა რავი ხელებსვიბა და ბრაშნა ვაკეთებდე რასქვე ხელებსი მაკაცო თუმე დადოი ბარგი უცხოდე გეიბა და ხელებსი და უყარმა ჩაიქრე და ჩააფშო ბავშვი იქვე აბა როგორ შეიძლება ხა სანდრო, ხუს გასატოვით მე სიმართლე მითხარი. გარეთ უნდა გავიდე და იმიტომ ვიცმე გულტყას. რასქვე გარეთ უნდა გავიდე, შუა ვერ ახედავ, დანალი ბანკი უცხოდე გადავიდე თუმე გარეთ. და ბანკს სათავში ვიზა ჩაუვარდა და მაგდა რადგიზი, არაშული როგორ შეიძლება გეკუწები. შემოდი მარე სახლში. როგორ გამეყნა შობელ ზაღლი რა. ეხა მაიც რაღა გინდა. რასქვე რა მიდა შუა ესე იგი. თენდლა გიყურებ და მაგ ეს მაგს მაგანდა თავი არ ამიყვია. ესე იგი ავთვის ბაგი თუმე ეგრე იყოლობდა შხამის მაგარაში და ბახსა თორები დაუსხინდა ტვის შავდა დაუჭიდა და ადგიზე მოვიდა ბაგი ეგ თუ დაჟინდა ეფოს ვეღარ ეგისები ქეცა ვაი მე დედა ჩავაბარე აუ როგორ გარია მართლა ეჰა და ვაფშე ამიდა სამედიცინოზე ჩაბარება რა. მაგრამ ჩემი მშობლების ხაზე ჩავაბარებისო. უი, რუკა ისე შეიძლება გეგმავს სამომავლოდ. აუ, კვირის ექიმი გამოდი გეხვეწები. აი, ამის რულე სრული. მე გადავები ხო რა კვირის ექიმი? აუ, სხვა დაშორი ძალიან დიდი ხანია ვფიქრობდა. აი, ნოატორში მინასწავლის დაწება ძალიან. რა ხან ეგრე ძაგი და დაგარეგისტრირებ. აბა როგორ ხარ აშვები? სნეკები წამოგიყოლე. მეტრიოზის განვითარების ერთ-ერთი გამაპირობებელია იმუნური ენდოკრინი. ვაღარ არის ამაში წყავა. ხო
ხო კარგად ხარ? აუ არ ვიცი რა ვთაბარებდი ამ სამედიცინოზე საერთოდ. ესე იგი მთელი წელი რა ვისწავლე, ვაფშე აღარაფერი აღარ მახსოვს რა. ესე მგონია დროს კარგად ყუილად. ეს ხათა შოი ძალიან გამომადგა ეს ნოვატორი. ძალიან ბევრი რაღაც ვისწავლე. ინგლისური ხომ მაგა დავმუღამ, ინგლისურის ლექციები მიტარდებოდა. ცალკე HR-ი მემუშავებოდა, პრაქტიკებს გავდიოდი, როგორ უნდა მოვაწონო თავი დამსაქმებელს ან გასაუბრებებზე რა, როგორ წარვადგინო ჩემი თავი. ეხლა ხათა შორის სტაჟირებას გავდივარ, junior developer-ი ვარ. გენი რაღაც მოიცე სად მიდიხარ? ეცინა დავრეგისტრირდე. აუ დამნოკე სად მოდი მაგ გადმორაში. ხამესო დამნოკონ რა, წიწალი. ო მომკლეს რა, გადმოდი მეთქი როგეუნები, გადმოდი და მერე მოკალი ეგ ბოტები. რა ჩემი ბრალი შენ ხვალი თამაში, წაშალი საერთოდ. ბოტები ბავშვები ხარ, მაგადმე შენ. ჩაჭე საერთოდ თამაში მარტო რა. რა ხდება? დაამბავია რა გაყვირებთ აქ? არ ვიცი, მე რო თქვენ ხელა ვიყავი, ტელეფონები სად იყო? ხან გარეთ გავდიოდი, ხან წიქს კითხულობდი. არა, ესენი ტელეფონებში უნდა იყვნენ ჩამძღლები. ებო, ეხა იცი რა გაბახცენ და შენ ხო ნოვატორში სწავლობ ციფრულ დიზაინს და არ გინდა რომ ადგილა რაბეშენი თამაში შექმნა, ჰა? მართლა კაი იდეა. ო, თან ალბათ ბევრი ბოტი დაამატერო უფრო ადგილას. ხო, შენ შენ ხო ბოტებს გადა ვერ შეკავ მაინც. აუ, კიდე მომკლეს რა. აჰა, ესეც ჩები ფიზიკი. კაცღა და ესეც შენი მეხუთე მოგება. არა, თამაში თუ იცოდნენ რა. უი, ნელი, აბა ორი თუთი მოდი აქ, რაღაცა უნდა გითხრა. მოდი, მოდი. არა, რატომ გეკეთილა? რატომ აუკარი? რა? შენ მეგანეს. ჩემი ბოლო ხარო უი, შულო როგორ ახარა? აუ რა, გაკვეთილი არ მისწავლია მე. არჩნა მისწავლია, ვარცმი არ მისწავლია, გაკვეთილი რა. გაგიბაშე, აი წიგნიც კი არ გადამიშლია. ოხო, არცმე. და ეხლა რო გამოგიძახოს რა ვქნათ? აბა ბავშვებო, ვინ იცით ბესარიონ გაბაშვილის? ბესარიონ გაბაშვილი დაიბადა 1750 წელს, გარდაიცვალა 1795 წელს. თავის თორის გამოჩენილი პოეტი, თეიმურის მეორის კარის მოძღვრის ზაქარია გაბაშვილის ვაჟი იყო. აღსაგანთებლად მან სამეფო კარზე მიიღო პოეტის მამა ანტოკათალიკოსთან საეკლესიო დოგმატურ საქმეებს დაპირდაპირ კონფლიქტის გამო 1767 წელს კარგაკაჟენი გამოაძევეს. აბა არ ვიციო. რა? არა, მართლა არ ვიცოდი. გავარტყი, გარტყმი თქვი. მართლა გაგებაში საიდეზა, არა, წამოვიდა თავის, არ ვიცი. არ ისწავლია თქო. აბა ბავშვებო, ვინ მომიყვება ტანო? და ტანო გულწატარ უცხო მარებო ზოგკავა მომკლავა ვერსაკავა წარტავა თვალ მიცა ხოლმე შეიძლება ზოგკავა გაგებდა და მეკავე უცხო მარებო პერთორე მო მაგის ამებით მე ვარ მადონა კოიძე და დღეს ვიმყოფები რესტორანში, საიდანაც შემოგვივიდა საჩივარი, რომ საკვებში აღმოაჩინეს ბირთხის და ტარაკნის ცურცლები, ასევე ერთად ვინეგრეტში აღმოაჩინეს ძროხის ფუნის ფრაგმენტები. ახლა შევალთ და ნახავთ ამ ყველაფერს. მაგრამ ხალბატონო, უკაცრავად, მაგრამ ვერცადაც ვერ შეხვალთ. ვაიმე, რა ხდება ბერშევო, ენან მიიგდე ქალო, სანამ გადაგათხლიშა ეს მიკროფონი, ცოდ ვარ ჩამადენინო. წავედით კი. ვაიმე, ვაიმე! ვაიმე, დააფიქსირეთ ხალხო, რა კამერა, ნახე, როგორ აშრობენ ტრუსიკ საჭმელებთან ერთად. აი, გამეცდეთ ხა პასუხი, აი ეს ტრუსიკი, რატო აგდია? ტრუსიკი არის სრულიად ახალი და ამას ვიყენებ ჭურჭლის საწმენდად, ასე დაწყნარდით რა. რა არის ახალი? წეკა გაგინახეთ ზედგეცვათ. ეხა ჭუჭელი როცა როგორ დასაწმენდი, მაშინ ვისმოთ ხოლმე და როცა გვაქვს ბრეცხავთ ხო? ანუ ვერ გამიგე ესე იგი, ნაცვამით რუსიკებით წმინდა ჭუჭელს. გამარჯობა და აი ეს გამიტარე თუ შეიძლება, ბარათით ვიხდი. უი, აქ მიჩვენებს რომ საკმარის და ხარ გაქვს ბარათზე წრი, მოიცადე ორ წამს. რა, რა 13 თეთრი რაში უნდა მეყოს კიმარა? ამოც ის ახალი აპლიკაცია როა სკულაფი საქართველოს ბანკის. მაგით მოვითხო და გადმოვაგზავნებ დედაჩემს. აი იმედი გადმომიგზავნის ეხა. ო არ მიგზავნის, არ მირიცხავს ესეც კიდე რა. აუ, აი გეხოწები და აი სუ ორი წუთით რა, ეხავე გადმოარიცხინებ თანხას. აუ ის მივწერო რა. ო ისე ამ ბავშვს მივწერ მო. მე რა ფული უნდა ამ ბავშვს კიდე, ვერ არის ეს რა. გადაურიცხავ ერთი რა. ეს გადმობირიცხავ რა მაგარია. უბრალოდ რაჯიგარი ბავშვი. ეი, რაკაიფენი ეს აპლიკაცია რომ გადმოუწერე, მაგრამ იმენა მაგრა გამომადგა. აუ, თან ნახე რაკაი შეთავაზებები და ფასაკლებები აქვს. ეი, თან ფონი შეცვლა შეიძლება. ეი, აუ, რამდენი ფონები აუ, რომელი დავაყენო ეს ფეხბურთის კალათბურთი. უკაცრავად. მოდი მუსიკას რაღაც კიდულობთ. ო არა, მაგრამ რაღაც კალათბურთი ჯობია. აა, შემდეგი მოგზანდი თუ შეიძლება. დღესაც მასშტაბებად ამორჩევებული ყავ ხარ. აუ ეს ფენები ხილა. მომეცი ეს აქ.
ის გაუგია საკონტროლო ტელეფონის ხელში აღება. იცი რომ შენავით შენი მთელი ოჯახი და საგვარეულო შეარცხვინე, ჰა? დამსაქცე ეს გამო ჯოჯო ხედი ცეცხლში დაიწვევ. დრო ნახე უბრალო. მაინტერესებს, აბა გაიხედე გარშემო, ვინმე შენს გადა აქვს ტელეფონი ხელში აღებული? ეს პირდაპირ მდებარე გვერდები უნდა იყოს პროპორციული. და ვინმე შენს გარდა კევს ღეჭავს? თუ არ გინდა სწავლა, რაღაც მოდიხარ სკოლაში. რა ქვია, ადექი და იმუშავე მენაკვეთ და გაიტან თავს როგორმე თვითონ თქვენდე. აუ, ეხლა მომისმინეთ მას ჩემი გამოცხლებით. მასწავლებლებს წლიურად აქვთ 24000 შემოსავალი და მენაკვეთს აქვთ 28000. და ყველა შემთხვევაში თქვენზე მეტი შემოსავალი მაინც მექნება. მე უცნაური ამბების ყურების შემდეგ. ეი, ნახეთ, სეიჯესინგის ფანი მოგვი. ვაიმე, ხო რას გავს თან? გაიტრიაჩები თავიდან. ა ეხლა გაკვეთილს მომიყვება ლუკა. ვაიმე ლუკა, იგი გაკვეთილი არის ცოტა. იცი რას გიზა? არ ვიცი გაკვეთილი რას მიზავთ. კიდევ ერთხელ ხმასა მოიღებთ და თქვენი პატარა საიდუმლო შესახებ თელ კლას ეწოდინება. ა ანუ თან მაშენტაშებ უკვე ხო? გამიბარდა წიგნი ხელი და ალბათ ხელი ამის რიალდა ხო? ნუ მოყედა. აუ, მას თმაზე რა დაგემართათ? მას თმაზე რა გჭირთ? მას? მას რა გჭირს? კანდეში გაგაფრთხილე რომ საჭმელს რომ შეჭამ, ჭუჭენ გასარეთხებს უნდა ჩააგდო. არამე ჩააგდე. არა! დავის სიტყვა რასაც ხქია. ან კიდე საცხოვრო ბიჭო ძლივს მოგაგერი შემოვიარე მთელი საქართველო. რავი, რა შევი როგორ ხარ ესე? რა ხდება შენსკენ ახალი? რავი, ვა, რა ნორმალური, ესეთი არაფერი არ ხდება. ო. ყავაზე თუ ჩაისი, ყავა იყოს. მეც ესე რა ქვია, ყავადებს კუხნაში მეორე შკაფში შეგია წახვიდე და მოვდუღო. აი, აღარ მინდა. აბა ისე როგორ მიდის სწავლის საქმეები უნივერსიტეტში, აბა როგორ მოიწვე? ლუკა. ლუკა! აა, უი, რავი, რა უნივერსიტეტი სწავლა, უნივერსიტეტი სწავლა, ძალიან რუტინული მიდის მოკლედ ყველაფერი და შენ შეიძლება ხდება გავიგე ნოვატორში აგიწყია სწავლა. მე სხვათა შორის ნოვატორში ძალიან კარგად მოვიწყე, ესე იგი, ეხა ციფრულ მხატვრობას შევისწავლი რა, პრაქტიკებსაც გავდივარ, ცალკე HR-ის მიმუშავება, ზუსტად ვიცი როგორ მოვაწონო გასაუბრებაზე თავი დამსახურებას, ცალკე სტაჟირება, ინგლისური ენის ლექციები. ხო და მოკლედ ესე რა. ჰაი ზინა ამბავს. თუ სუნთქავს სასტრაფოდ შეწყვიტე სუნთქვა, ეხლა გეტყვი რატომ? მაგალითად, ანუ როცა ადამიანი სუნთქავს, მე ძალიან ნერვები მეშლება ხოლმე. რა და მაგალითად, ჩემი ძმა როგორ ზე მიდგას, არ უსუნთქავს რა. ანუ ნერვები მეშლება, რა გავაკეთო? და ბერუშოდას შეშლება, ამ ყველაფერს ნერვები რა. და ანუ მშობლებს ხო ძალიან кайს მენა აქვს, მაგალითად, მე 2 კილომეტრის მოშოვებით რაღაცას გავტეხავ, ჩემ შობლებს ესმის და მეჭუბება ხოლმე რა. და ანუ ესე მაგალითად, ბავშვმა რომ ამოისუნთქოს გაკვეთაზე, შეიძლება მშობლებს მოიშალოს ნერვები, შემოვარდეს გაკვეთაზე და ჩხუბი დაუწყოს. ამ ყველაფერს ვიღაც გადაიღებს, შემდეგ ატვირთა სოციალურ ქსელში და ეს ყველაფერი მივა დირექტორის ყურამდე. შემდეგ დირექტორი შემოვა კლასში დაიწყებს ჩხუბს რომ რატომ ნახდებოდეს ეს ყველაფერი გაკვეთილის პროცესშიო და ამ სკოლაში ექნება თუ დიავტორიტეტი და შეიძლება ეს სკოლაში აღარავინ აღარ გადმოვა და ყველა გადავა ამ სკოლიდან და ეს სკოლა რომ დაცარიელდება ამ სკოლას დაანგრევენ იმიტომ რომ აღარავინ აღარ იქნება და რა აზრი ექნება და ყველა სკოლაში განმეორდება ეს სკოლაფერი და ყველა სკოლას დაანგრევენ და საბოლოო სკოლები რომ აღარ იქნება სწავლაც აღარ იქნება და ხალხი იქნება განუვითარებელი ანუ სწავლის ზალე დონე დაიცემა ნულზე რა და ევროპაში და ცოტა განვითარებულ ქვეყნებში სადაც არის შობადობის დაბალი მაჩვენებელი ანუ ხალხი არის განვითარებული და სამსახურები აქვს და ძირითადად არ ცალიათ ხოლმე ბავშვების მოვლისთვის და აფრიკაში და ცოტა განვითარებულ ქვეყნებში ცალიათ ხოლმე ანუ ბავშვების მოვლისთვის რა შობადობის მაგალ მაჩვენებელი და ხალხი როცა განვითარებელი იქნება, არ იქნება მედიცინა, არ იქნება პროგრამირება და ანუ ძირითადად იქნება ვაჭრები რა. და შეიძლება მისცეთ ბავშვების მოვლენის ძრო დაჭრება და ბევრი ბავშვები ეყოლება და შეიძლება მისცეთ დედამიწა და ანუ ძალიან ბევრი ადამიანი იქნება დედამიწაზე რა. და ანუ დედამიწას აღარ იქნება მაგდენი რესურსი, რომ ამდენი ადამიანი გამოკვება და ჩამოვარდება შიმშილი. ბევრი ადამიანი დაიხოცება შიმშილისგან და ანუ უცოდინურები იქნებიან. ანუ შეიძლება ინფექცია შეეჭრას ვიღაცას და ამ ინფექციამ მუტაცია განიცადოს და დაიწყოს ზომი აპოკალიფსი. შემდეგ ყველა გადაჭამს ერთმანეთს და ანუ დედამიწაზე ხალხი აღარ დარჩება რა. უკანასკნელი ადამიანი კი მოკვდება.
ხდება და ნუ დედამიწაზე ხალხი აღარ დარჩება და ამ დედამიწას რამდენიმე მილიონი წლის შემდეგ შეიძლება დაიწეს ასტეროიდი და ვაფშე განადგური და ვაფშე აღარაფერი აღარ იქნება. ამიტომაც თუ სუნთქავ სასტრაფო შეჭუდეს თუ თქვა, იმიტომ რომ ეს შენი შუნთ სუნთქვა შეიძლება გახდეს დედამიწის გადაშენების მიზეზი. გმადლობთ ყურადღებისთვის. ლუკა, აუ ტყებალი წამოიღე რა, გიხოცები მაცი ვარ შედევს. კაი, შემჭამა რა. დამე ხალათ ხალები არ გეოსდეთ და რა გავაკე. ბაიმი მეტი მწარმი და მოვიდე და მანდიდოს. იცი რას გეზავ? ჩაგწვდები მაგ ყანყრატოში, ამო გადღლისავ და გამუჯებ სამუდამოდ. აი ნახოთ. აბა ეს რა არის ძალიან მაინტერესო. რა? так, ესე გაბის მე დაამატებ ერთი სუფრისკოს თაფს და მოურევ და დალევ დღეში სამჯერ. ე ჩაგიწმიდას თელ კუჭნაწლავს. გოგო ის ლუკამ რა ქნა ქიმიას ჩააბარა რა გამოცდა? უი ქალო ეგ აღარ გამხსენებია, ნუ ჩააბარებდა ბარას იზავდა. ლუკა! დედი მოდი ორ წამ ქიმიაში გამოცდა ქონდა რა ქენი? უი ქიმიაში ნუ ლუკა. ლუკა ქიმიაში რომ გამოცდა ქონდა რა ქენი? ჩავიჭერი. ოდი და რა გავაკეთო ვერ ვიგებ ამ ატომ ნივთებს და პროტონებს და ნეიტრონებს და დამიჯავშნე გეხოტები ერთჯერადი გაკოთილი. მე კაი ამ ერთხელ გაპატიებ დაგიჯავშნე გაკოთილს. მეორედ რო გავიგო რომ რამე საგაში ჩაიჭერი, შენი ხეით ჩაბარგდები და წახვას სახლიდან გასაგებია. კი, ხო, იმედია. დაგიჯავშნე. ის, მადლობა. მოი ტეგრა საიტია, რატო არ ვიცოდი აქამდე? ა ზუმიჯი ქვია თვითონ ამ საიტი. ფაი მე ისე ჩემშულს ძალიან უჭირს მათემატიკა და დაუჯავშნე გაკვეთილს რა. და ისე ერთი გაკვეთილი რა ჩდება? ა ერთი გაკვეთილი 16 ლარი ჯეს, მაგრამ აი მართლა დამიჯერე ღირს რა, ესე იგი დავისვენე რასაც ქვია. ისე კარგად უხსნიან ყველაფერს. ვაიმე. ეხა გამახსენა ლუკას მათემატიკაშიც გამოცდა ქონდა. ლუკა! ხო რა გაგხილე ღამე დუჭამეთქი რა ვერ შეიძლება რომ არ შეიძლება ეს ღამე ჭამა თანი თუ მეტი მაგ რაღაცა ჩიფსები სხვათა შორის ჩიფსი კი არა ზელატოსი ქვია აუ დედა ხო რა გაგხილე ღამე უჭამეთქი რა ვერ შეიძლება რომ არ შეიძლება ეს ღამე ჭამა თანი თუ მეტი მაგ რაღაცა ჩიფსები ოი მოიცა კიდე გექნება შენ უგეს კარდი რაღაც ძალიან საეჭოდ მიყურებს და ხوار შემემოწმები. არა, კარადაში არაფერი არ დო. არა, კი, უნდა შე. კარდებს ვთვლი არაფერი კარადაში, ხوار მოგატყუებ. აჰა, აი თუ გესათქებოდა ჩემი ზერატოსები. აუ, ძიამ ნამცხებს რატო არ მაჭმეო მე? აი მე სტუმრებისთვის ამეთქი ეს, მე ამდენად გავიმეორო, ვერ გავიგე. დარჩება საღამოსა შეჭამთ მე. ხო, რა პრობლემაა? შვილები ნასუფრალზე შევესიოთ. საჭმელიც არ მაჭამე, დილიდან გამოფიტული ვარ. და როგორ ჩაუკიცკიცებიათ. საღამომდე არ გამოვხვათ ოთახებიდან იცოდე. მოდით გოგოებო, მოდით. დასხედეთ რა, მან გადავიდან თეფშებზე და ჩაუსხდეთ ეხლავე. ინგა ეს ბაყაყის სალათი მოგეტანე. აი მე რა ბაყაყის სალათი? აა, ყაბაყის. კაილია დაგისინჯავ ამას საღამოს. დე, წყალი სად არის? ხოლმე გაფრთხილე მე შინა შემოხვიდე მეთქი. წყალი სად გვაქვს? დალია მიდიონკანთან. ვინ ძანგიმრიელი ეკლერია? მადარტია ხო ესა? ძანგაია. კი ესეც ძალიან გემრიელია. ძუ. მაგას შუქიალია დედა და არ მაჭმევს. აი მე გოგოებო ესეთი ორნახატი არაყერო თავიდან დაიბადებით რა. ხო და მოდი ამ ჭიქით გაგვიმარჯო სამ კორპუსის გოგოებს რა. დე ჭიქასაც გვაქვს ნებისმიერი. აი მე ოღონ სამზარეულოში შემოვლიდეს რა. არის სად არის ჭიქები? რისთვის გინდა? წყალი უნდა წავიღო. წყალი ხო წაიღე ზეღან კაცო. ეგ ანასტასიასთვის იყო, მგული აქვს წასული და ხალიჩაზე წევს იქით. ომარი კომი დიდა კვერცხი შემიწვი. რა კვერცხი შეგიწვას გოგო, ხანძარი მინდა ეხლა სახლში, ძლივს უბორკა გავაკეთე. ადექი და შეიწვი. არცალია, ეროვნულზე ვამატებ უნივერსიტეტებს და ფაკულტეტებს. ხო გინდა რომ სტუდენტი შვილი გყავდეს? მინდა კი არა უნდა მყავდეს. რეები ჩაწერი აბა ერთი მითხარი. რამე დებილობებს ჩაწერდა. რავი, პირველი ათე ჩავწერი. მე რაღაცები მიწერია კიდე. ნეტა რამე გრანტი აღაღებინა ანასტასია. ამ ხელაფულები რო არ ვიხადოთ.
ვეცდები რომ ავიღო, მაგრამ სექტემბრიდან მე თუნმე მუშაობ და გადავიხდი. ზოგჯერ ისეთ რაღაცაში ტყვი ხოლმე გულში იმედი გაუჩდება ადამიანს რა. გულში იმედი არ ვიცი, მაგრამ როგორც თუ არ შემიძლია კუჩი რო წვრული გამიჩდება ნამდვილად ვიცი. დამაცადე ხო? მისმინე, ეგალტე სადარე შორია აქედან? საბურთალოზია ეგ, უნივერსიტეტის ქუჩაზე. ამას უყურე ერთი. შენ რა იცი, ომარიკო? მე ბევრი რამე ვიცი. აი მაგალითად ის რომ სალონში დაგვაგვიანდა. დედა გველოდება, ომარიკო, შენი პარიკმახერი. წავედით. აუ სანამ წახოთ, კვერცხი შემიწვით რა. და ბუფეტში ხვეზელი ვჭამე და მე მგონი მოვიწამლე, გული მერევა. რა ბუფეტში, ომარიკო, მე ხო აგიკრძალე მანდ ჭამა. არაფერი შენ არ გესმის რა. ხო, არ ისმის და მაგითო ჭამ ამჟავებული ღვიძელი. წარმოვიდგინე რა გემოიქნებოდა. გემრიელი იყო, მაგითო მეგონა რომ არაფერი მომივიდოდა. რა ვიცი შენი ჯირი, მე რა პატრონი არ აყავს არაფერს ამ ქვეყანაში. ისე არიან მიშებული სკოლის ბუფეტები, რომ არც არავინ აკონტროლებს და არც არავის აინტერესებს კიდე რა შეჭამენ ბავშვები. იგა კინგა თორე ნორმალურ ქვეყნებში პირიქით ხდება ყველაფერი. აი მაგალითად ევროკავშირი 250 მილიონს ხარჯავს ყოველ წელს, რომ თავისი სკოლები იყოს მომარაგებული ჯანსაღი პროდუქტებით. აკაც არის ჯანსაღი საჭმელები, წვენია 60-თეთრიანი და ბატიბუტია ლარიანი. ეგ ბატიბუტი საჭმელად კი არ იყიდება მერე. მაქსიმუმ კლასელებს როლო გაკვეთილზე. აზი რო არ ახარ. ომარიკო მიდი ახლა და ეკიმაცებაში ნაბეღლავია და დალიე. მე წამომიყოლე ერთი ჭიქა რა, მომიდა რაღაცნაირად. დრამაჭამა კაცო გაფუჭებული ღვეზელი ჰა. მიდი არც არაფერი იყიდება და რა უნდა ეჭამანიტა. აი სპეციალურად მოუძებნი. ევროკავშირის ქვეყნებში ჯანსაღი კვების ხელშეწყობის მიზნით მილიონობით ბავშვი იღებს სკოლაში ყოველდღიურად ხილს, ბოსტნეულს და ძის პროდუქტებს. აი კიდე გარაჟის საცხობები ამარაგებენ ბუფეტებს. უკი მომში და ისე. აჰა, ძენა ბეღლავი. აუ მუცელი მიბუყებს, მგონი ზღვეზელი ყვირის ქუჩში. მიდი ომარიკო წამოწექი ახლა და მე ვიმეცადინოთ. არა მგონია დღეს ვიმეცადინოთ. აბა ეხლა ტრიპაჩობა. მაგარი ლუბიანიც დავითრიე. ვიღაცას დაგჭერთ მაგიდაზე და შევჭამე. ეგ ბუფეტში ناقიდი ღვეზელია, რატო შეჭამე? ბავშვებო, შემოდით კლასში, დაიწყო გაკვეთილი. აუ ცოტნე რა ნუბი ხარ. წაიქცა მას. ვაიმე, ნუბი რა სიტყვაა, შვილო? ქართულის გაკვეთილია და ვსაუბრობთ მხოლოდ გამართული ქართულით. თქვით სულელი, ქარაფშუტა, ჩათლა დავიწყოთ რა. მას ასაკითხი ქონდა მოძღრობა, დავიწყებ. კი, აბზაცებად უნდა წავიკითხოთ, ომარიკო დაიწყე. ერთ სოფელში, რომელიც უბედურტყე, უდაბურტყეში მდებარეობდა, ცხოვრობდა ერთი კაცი, სახელად დავითი. დღეს რაზე ვინადირო, თქვა დავითმა. ხო, ეხლა მანდ ერთი დეტალი არის. დავითმა არა, დავითიმ. წიგნში შეცდომა არის და ჩავასწოროთ უკვლამ. ნახეთ თვითონ აი ბრუნვაშიც როგორ არის. დავითი, დავითიმ. ხედავთ? მას გავაგრძელე. დავითი ნადირობაზე ფიქრში გაერთო. თან ძალიან შიო და ამიტომ მაცივრი და ნეხვი გამოიღო და ჭამას შეუდგა. ვაიმე, ცოტა დაკვირვებით რა. ეგ წერია კაცო მან. ძეხვი, ძეხვი. ო, ნეხვი ხო უძლებს სიტყვა ამას. ხო, ნუ არ არის აუცილებელი რომ ითქვას რა. გავაგრძელოთ რა, ანა მარია გააგრძელე. ისევ მე მას. ამ დროს კარზე ძვინვარე ბრახუნი გაისმა. თითქოს ვიღაცა კარის შემოტეხვას ლამობსო, მაგრამ კარი არ გატყდა. ძალიან კარგი. აბა ეხლა ვინ მეტყვის? რა იგულის ხმა ავტორმა სახლის კარში? რისი თქმა სურდა ამით? აბა? მას, მას. იმის თქმა სურდა, რომ სახლში ქურდები როიჭრებიან, თუ კარებს კარგად ჩაუკეტავთ, ვერ შემოვლენ. არა. კარებში ავტორმა იგულის ხმა საქართველო. ხოლო ადამიანში, რომელიც აი ამ კარებს ეჯერჯგურებოდა, ტერი. კარი ვერ შემოიმტრა, ისევე როგორც საქართველო გადაურჩა ამდენ ტერს. მას რობაკიძე ნეხს მეძახის. ნეხვი არ გამეძახია მას, ზეხვი დაუძახე. რობაკიძე დასტოვე კლასი. მას დასტოვე კლასია თუ დატოვე კლასი? ომარიკო მიყევი? მიყევი? ჯეივასოს მიუყვებით ბავშვები ფეხბურთზე სანზონაში. ხო, დამილეკა დედამისმა და მითხრა. თამაში აქ ვასოს და გულშემატკივრებად მიყავს თურმე ესენი, ჩერჩეტები. ლუდი არ დალიო იწოდე იქ. აი მე კიდავლივ, გადანახული მაქვს შინდელი 2 ლიტრიდან მორჩენილი.
ეგ დედამ გადააქცია ძილით, მაინც ანასტასია ძალებს და არ უნდაო. დემი რატო არ დაკავარ ფეხბურთზე? რა ფეხბურთი, ამარიკო, დაიხედე მუხლები რას გიგავს. გადაწყავებული რომ ამოდიხარ ყოველ დღეზოდან. ვასოს კიდე ციციჯვა ხომ შეყოფილი ცხრილში, მაგაზე ეჩხუბება თურმე მწვრთნელი სულ. აუ ეგ მწვრთნელი ვიცი, საფეხბურთო კლუბის სანზონა. მაგრამ მან ორი მწვრთნელი და ორივეს გიორგი ქვია. რომელი ვიცი ეგარ ვიცი. ვაშო ერთი წელია ჯადის და ორი გოლი აქვს მარტო გატანილი. ერთი შემთხვევით და ერთი მართალი. კაი წავედი. ვაშო მიდი გაიტანე გოლი. გაიტანი. აუ რა ბანძი ბავშვი ხარა. კაი ომარიკო ერთი რეფსეუბნები კიდე ეგ უნდა ამას. გაიგეცი ვაშო, კედით მიიღე. კაი მე მართლა რა ბანძი ბავშვი არა. აუ რა გინდათ? ეგო სამსახურის ძებნას ვიწყე, ფული უნდა ვიშოვო. ამ სიგარეტს დავანებო თავი. კაი გოგო, რა სამსახური, რა სწავლას მიხედე ჯერ? ან კიდე რა სამსახური უნდა იპოვო? შეიძლება მუშაობა და სწავლა ერთად, სწორედ თუ გაანაწილებ. ოქროშულმაც კი იშოვა სამსახური და თავის ფულით ეკეთებს ეხა შილაკებს და წამწამებს. ნახე. გოგო, არის რაღაც სამსახურები კი, გამყიდველები, მენეჯერები და მიმტანები და ეგეთი რაღაცები უნდათ ძალიან. ხო, რა მე ეგეთი მინდა რომ გამოცვლილება მქონდეს. აბა გამოცვლილა დღეს მარტო სამინისტროში თუ დასაქმდები და მე პოლიტიკაში მოსვლა არ მინდა. აუ ის გითხარით ხო? 14 ოქტომბერს არის GAA საერთაშორისო განათლების გამოფენა. ევროპის, ამერიკის და ინგლისის უნივერსიტეტები ჩამოდიან და მანდ ვარ მოხალისე, ბილდმორთ ჰოტელში. აუ მანდ ჩვენ წაბავალთ და დავესწრებით. უბრალოდ მაინტერესებს მეტი არაფერი. ა გამოფენა გაინტერესებს? თუ ის ფრანგი ტიპი წინაზე რო იყო ჩამოსული. ადგილები არის შეზღუდული და მიწერეთ ინსტაგრამზე რო ჩაეწეროთ. უფასოა. ანასტასია, სათხარ გოგო, რო გამოგაგზავნე პურზე და მოგეცი ის ხუთლარიანი ბესეთკაში უნდა იჯდე. ეხლა უი გამარჯობა გოგო ეპო. ძაღლმა შემიჭამა იქ ხუთლარიანი და მაგიტო ვერ ვიყიდე. მე რეალში შემოურჩია აქ. რე ძაღლმა შეგიჭამა გოგო, წეღარ მაგით ნაყინები არის კისრე. ეგ სხვა ხუთლარიანი იყო თეკლა. არაფერი ინგა დიდა სამსახურებზე ვლაპარაკობთ უბრალოდ. ანასტასია ძალიან მონდომებული. იქაც ვარ მოხალისე 14 ოქტომბერს მგაში. გააკიარა GAA, ეგრე ქვია. დედა კიდევ ვერ ისწავლა გოგო ამან ინგლისური. Oh my god. ოდა ამ ჭიქით ჩვენ გაგვიმარჯოს, ვინც ახლა ამოკრძალებულ სუფრაზებს ხიტუართ. მე, შენ, თეკლა, რამაზიძია და კოტეძია. აუ, საოცარი სათღეგრძელოები იცი ხომ, მე შენ თავს ფიცავ, არ წრემლი მომადგება ხოლმე. ოდა თქვენ გენაცვალეთ გოგოებო, მარტო რა დაგტოვეთ და გვერდშურა მოგვიდექით დასალევად. გურში დგომა ახლა ნახეთ თქვენ. ორი ნაბიჯის აპლიკაციით მაგ გამოძახებული ძეხები და სუსტები მისაყოლებლად. აქციაში იყო ზეღან ინგასავაცალი ბარათი. დაგროვილი ფულები დაუხარჯე და რო გამოვწერე მე კიდე დავაგროვე. ანა, ანჯეკეთ. ჩვენ მეზობელ გოგოებს გაუმარჯოს, რომლებიც ესე ღირსეულად ექცევიან თავის მეზობლებს, აფასებენ. მე დედას გებიცები ბიჭო. დედას გებიცები, მე ვფიქრობდი რომ ეს ჩვენ და ნატოვარ ვიღაცამ ხო უნდა გააგზავნოს მეთქი და ამათენაცვალოთ ჩემი თავი ამ გოგოებს გაუმარჯოთ. სიგ დაუმესწე. ეუ დედა. ო ეს უკვე აღარ მისია მოვნე. რუსულ ლაპარაკი არის ეს ძაან. თუ თქვა გინდა რა სიტუაცია აიდიოს. ო ო მე მაპატიეთ, მე მაპატიეთ. ბიჭი. ბიჭი, მოიცი აქეთ. გისმით. ანასტასია რა ხსატოსვაო. დედას ვეწყვი. ომარიკო სანამ დედას ეწყვი, მიდი აგერ კურიერი მოვიდა. გამოვარდი სოციები და ძეხები და მოგვიტანე. კეპიცები ვერასოდი შენ მე რომ ნახავდერდიასა და გამარჯობა, ხმაურზე გვიფიქსირდება, საჩი ვარ თქვენი მეზობლებისგან. შეწუხდნენ და უნდა დაიშალოთ ან ჯარიმას დაგიწერთ. აუ ზოგი მეზობელი რა მაგარი ნაკლია პროსტა. კარგი, დაუშვებით ბატონო პოლიციელო. დიახ, დაიშალნენ. მადლობა პოლიციის ეკიპაჟს. ხო, ეხა მეორე რაც მინდოდა. სასწრაფო დახმარების ბრიგადა გამოგზავნეთ ერთი. დაჭირდება ერთ ახალგაზრდა გოგონას. ჩემთან სახლში, დიახ. ჩაიწერეთ მისამართი. მრავლობით დაბეჭდილებები ექნება და დალურჯებები. დიახ. აუ, ვიღაც ქალი წაიქცა ქუჩაში. იმენა საკით დაეცა. რა დროს ეგ არის გოგო, ამხელა თქვენ ეს ხსნით და დამხმარე ქალი მყავს ასაყვანი. აი მე წეღან იყო საერთაშორის ერთი ქალი მოსული. მან დამიტოვა სახელაგვარი ნახემედი. მე მგონი რომ მაგას ავიყვან სამსახურში. რავანი რაუბულაშვილი, ეს ის ქალია ტელევიზორში როა ჩვენის. წოწმარია რომ უკლა. დედა რას ამბობ, კაცო? ვაი, მე გადავრჩენილ ვარ და აი მოვიდა ხალხი გასაუბრებაზე. გამარჯობათ, ვაკანსიაზე მობრძანდით, ხო? დაგბრძანდით. დიახ, დამხმარე გჭირდებათ, ხო?
დიახ, პირველ რიგში გამოცდილება მაინტერესებს თუ გაქვთ. რა თქმა უნდა, გამოცდილება მაქვს. მე ვმუშაობდი ვაგზალზე, ცირკთან. უბრალოდ ახლა უკვე ისეთი ასაკი მაქრო ვეღარ ვახერხებ. კარგი, დაგვიტოვეთ ნომერი და დაგირეკავთ აუცილებლად. დედავინები მოდიან კარგს. შემდეგი. გამარჯობა, ახალი ვაკანსია. დიახ, ქალბატონო, დაბრძანდით. გამოცდილება თუ გაქვთ? ჩემი თონე მქონდა კაცო სურამში გზაზე, მაგრამ მეერე თურქეთის ტრაილერი შემოგვიერდა და ვიღაც დავდექით ფეხზე. კარგი, დაგვიტოვეთ თქვენი ნომერი და დებითი პასუხი შემთხვევაში დაგეკავშირდებით. თეთა გამოცდილი ქალი ყოფილა ანასტასია, ეს და ეს რა ვიყვანოთ? ჭუჭღები ქონდა ფრჩილებში, დაივიწყე. უმარიკო მურბის. კი, აიყვანე ვინმე სამსახურში? არა კაცო, ვინ ავიყვანე მთელი დღე აქვს ვარ დავიღალე რა. მიდი ომარიკო მან ხურდებიდებს და გვერდზე მაღაზიიდან წყალი მომიტანე. იმედია გამოჩდება ვინმე. ნახე შენი საყვარელი მეზობელი მოდის. დედა ნუნუ მინდოდა ეხლა აქ კაცო. როგორ ახარ ნუნუ ჩემო კარგო? გოგო რო ავიყვანეთ უკვე დამხმარე ქალი, დაგაგვიანთ. აჰა ძე მოგიტანე წყალი. გამარჯობა ნუნუ დეიდა. ჩვენთან გიდეთ მუშაობის დაწყება? არავინ არ აგვიყვანია ჯეს. შებო ძაღლის კურკში ვიღაცამ ფეხი ჩაადგა. ნეტარაგი ხარია, შენ თვითონ გაქვს ჩადგმული ფეხი. აუ, შეზედილია პოტასე. დედა ჩემმა მითხრა ერთხელ ამაზე, რომ ფული იცისო. თუ ფული იცის, შენ ჩაადგი თუ კაია. აუ, ლიზი, მოდი ჩვენ ჩავადგა და ბევრი ფული გვექნება. დაიცა. ფუ. აუ, რა საკეთებთ? მე ჩავადგა? ეხლა როგორ გვექნება ფული? დედა ჩემმა თქვა, რომ ოჯახში ფული და ბარაკა იცისო. სახლებში წავიდეთ და დაველოდოთ. ყველაზე შორს მე ვცხოვრობ და სახლამდე გამშორდება. არ გაგშორდება, სკინკილითი არის. მოვედი სახლში. მოდი ომარიკო, მოდი. ისეთი ნამცხარი გავაკეთე, რომ რა ვიცი რა. დაიბანე მე მანამდე ხელები შენ. ეს რა არის კაცო? დედას გუშოლი დამვარდნია ხალიჩაზე. ლექსუს ურეკავდა არ პასუხობს. არა უშავ შეგიდა ცეტახანში დაურეკე. აუ ის ხო გახსოვთ 18 თებერვალს ღიაკარის დღე როალტე უნივერსიტეტში და მივდივართ. აუ ერთი წუთი ღიაკარის დღე რას ნიშნავს? კარები ექნება დღე და გვაზნიაქში უნდა იჯდე, რას უნდა ნიშნავდეს? საჩუქრებიც ექნება როგორც გავიგე. აუ საჩუქრები მე ნამდვილად არ მიყვეს, ლექსში უნდა გიხარდეს ვალენტინობაზე თუ ეროფერი გაჩუქეს. ლექსუს ბებია გავხდო, თუნდაც და მაგიტო ვერ მიყიდა ვერაფერი. აუ კიდე ის რა შემიდა გოგოებო? ალტეში ღიაკარის დღეზე მამაჩემის მანქანით გაგიყვანო. აუ მამამის რაღაც ორკაციანი მანქანა ყავს, ალბათ მაგაში ვერ ჩავედებით ჩვენ. და კიდე ის მითხრა, რომ შენ გარდა არასოდეს არავის არ შევხიდაო. ანესტესია მე მგონი რომ გატყუებს შენეგ ბიჭი. როგორ ჩენი ტყვითი? შეგშურდა ალბათ მე რომ მანქანით მივდივარ ალტეში და შენ რო ავტობუსით უნდა მოხვიდი. აუ შენ ვაფშე ვერ ხვდები ხო საითი მიმყავს საუბარი? გუშინ მწედა ლექსო და ტელეგრამ მომესიჯობდით. რას გწირდა? რას მომწერდა თქვენი აზრით? ისე მიყვარხარო და ეგეთები. ისიც მითხრა რომ ანასტასია შევრდი და არაფერი არ უთხრაო, მაგრამ მე მე მივხვდი რომ ძალიან ცუდი ადამიანი გამოჩნდებოდი და მაგიტა გეუბნები ახლაც. შენ თვითონ ნახე მესიჯები. მართლა მიწერილები აქვს. აუ როგორ მინდა რომ ჩემი ხელი დავახჩო ახლა ლექსო, მაგრამ ჯერ მიმახჩობ საკუთარი წრიმლები. აბანოში შევდივარ მე და თუ ვინმეს რა მეგიდეთ მოითავეთ ბარემ. მე რო არ ამაწიოკოთი იქ. ხო, შენ ეხლა მოინდომი აბანოში შესვლა. ლია რო უნდა გადმოვიდეს, მე კი ყავას მოგვიდუღებს თქო. კი ბატონო. ინგა. აი მოვიდა ლია დეიდაც. შევედი მე აბანოში. შობას გილოცავ ინგა, პეროგი მოგიტანე. მეც გილოცავ ლია, გაიხარე. შენ პეროგის გარეში არ შემოხვიდე, მოკლედ, ხო? აჰა, გაიგონა პეროგი მორბი საშ ბატონი. აი. აუ დია ვიღე, ფხელები დაბანილი მაქვს. რა დაბანილიო, მარიკო, ხალიჩაზე გორაობდი ეხლა. აიღე, ხო? ფაქტერები საჭიროა ზოგჯერ კაცს. ჩემი შვილი ცულია ტაკედან ჭამდა ხოლმე. ხო, ერთი ვისარო ჭამია. გოგო, რაღაცა ხმაური გამოდიოდა გუშინ შენგან, ჰა? კი წუხელის რო დავანთე ფანჯარასთან სანთელი დამავიწყდა. ცეცხლი წაეკიდა ფარდას და სულ დაიწყდა. გადარჩენილ ხარ, გოგო? დედა. ყავას ხო დალევ?
კი ორი პესო კეჩანი ყარე. აუდი კიდე შევჭამ. ოღონ შენ ჭამე შვილო და პისარ დავაკარებ მე. კაი მაშინ ორ ცალს ავიღებ. აბა ეხლა მოუსვი აქედან. ჩემი შვილი ჩამოდის ხვალცამი დღეთ. მე კიდე დამწვარი ფარდა უნდა დავაღვიოთ. არაუშავს ხო ახლა რას ეზავ კაცო? დაიცა რაღაცა წერენო მარგოს პრობლემების ჩატში. გოგოებო, საშობაოდ მასწავლებელს რა ვაჩუქოთ? ვერ არიან ესენი კარგად, ხო იცი? გოგოებო, მე მაქვს საჩუქრის იდეა. წელთაღრიცხვა დავიწყო თავიდან, წელთაღრიცხვა. დეგენერატები, კაცო. და რამხელა გადასახადებია მოსული, 160 ლარი. მესამე თამბობ უკვე მაგას, მე რა გავაკეთო? რა და გამოაძრე ეგ ტელეფონი როტენი? ჯე მოვიდი და ეშკუთარი დოკარებში. წყლის გადასახადია 10 ლარი. და 10 ლარი წყალი როგორ დახარჯეთ, კაცო? როგორ და მარიკო როგორ გამოძუდდნენ იმას ერთი ჩარიცხვა არ ყოფნის. 4 ჯერ უნდა ჩარიცხო მინიმუმ. აუ, ჩემ ჩარა გინდა. რა გინდა და 10 ლარი გაქვს დასადები. გზის გადასახადი 90 ლარი რატომ მოვიდა? თელფე გათბობა არ ჩაგვიტებს და ადილებით დავდივარ სახლში. ჩემ ოთახში ჩართავ ხომ ცოტა ხანი გათბობას ახლა. სიცილეში კი ვერ ვიცინებ. კი, ნაკავშიც ფულს ვიხდით? ვიხდით კი 3 ლარს. ისევ არ ეხა გამწარებული საერთოდ არ გადავყრე იმ ნაკავს და ეგ იქნება. ვაიმე, ომარიკო საწოლის ქვეშ რო გავაკეთებინე სათავსო. მან რო ჩავაწყო ნაგავი რა უჭირსნე და. აუ, ტელეფონი დამიჭდა ბროს და. კი, გაკვეთილები მაგ სასწაული. ვაიმე, შუქი არა ანდოთ, ეხა ჭკუიდან არ შევიშალო. ომარიკო, გამოდი და გაგვიანდება. შეხედ როგორ დაიზლაზნება რა. გამოდი ახლა დროზე. ინგა როყვირი ხომ მე უფრო იგნევა იქ ბავშვი. წეღა რო დაიყვირი კარაკენი პურის მაგრამ მაგი დისტილო მოკბიჭა. კი, ტელეფონით დაწენვა ჯამავიწყდა და ტელეფონით რო წავიდე. წადი ხომ მე მე მოვალ წამოსაყვანად მაინც ახლა ტაქსის ვიძახებ. მაგას გაგაყოლებ ნოვატორში. დანიშნულების ადგილი ნოცუბიძის 68 ეგ არის. ტელეფონით ვარ გაკ რობოტით დარეკი. მერე უტუელის ქაღალდებს იპარავ შეგრობოთ და რეკვეთ შეიძლება. აი მე მართლა იმდენი რაღაცა ისწავლა ბავშვმა, შეიძლება ბოლოს მართლა რობოტით დარეკოს. კაი, ასე მაინც რო სწავლობს კაცო, განვითარებულ ქვეყნებში სკოლებში ისწავლება ეს, მაგრამ ჩვენ შორს ვარ ჯერმანგისგან. ერთმა ბავშვმა აწყო რობოტი და დააპროგრამა. ხო და ეხა დედამის უტუელებს მაგ რობოტით თავის უფრო შულს. უი მართლა? ძნელია მაგ რობოტის აწყობა? ინგა მე მგონი ჩვენში ესეთები არ მოსულა. ტეხავს. კაი ხო, რა ვქნა მშობელი ვარ კაცო. აჰა, მოვიდა ტაქსი, მიდი ჩადი სადარბაზოსთან დგას. ანასტასია, შენ ტელეფონი დეკავს. გისმენთ? გამარჯობა ქალბატონო, თქვენი შვილი ჩემთან არა, მაგიტო გიდეკავ. მე გამტაცებელი მიდეკავს მე მგონი. ვარკეთილი შე ტაქსი წამომიყვანა არასწორათო და შვილას ითხოვდა ქუჩაში. მე მოგიკუდეს დედა. დატოვეთ რამ ან მეტროსთან და მოვაკითხავ მე თვითონ. გაიხარეთ. ინგე ხა შეცვლის უბიზე 68 მიუწვდა რომ ვარკეთილში წახვიდე. პირდაპირ დიდი ისები გაუქმებიათ თურმე. ლაიკი მაგას რაღაც მე გუედაブルსა. მაგა ხასიათზე ხარ ქალბატონო, ჩვენ და გასაკვირად. გოგოები გავდივართ კაფეში საღამოს. და იმედიარი ვაჩუშხამდება. უი ძალიან კარგი. მაინც არ მინდოდა ბავშვი რომ დამეტოვებინა მარტო სახლში და გაიყოლებ თან. აუ კი რა, მიყვარს კაფეში რომ ამცხრებია ხოლმე. ერთი ეცა მოვა კაფეში და მეორე დოდოვადგება საფლავიდან. აუ ასე ძალიან მიყვარ არასოდეს. რომდენი ვიყო გამოკეთილი სახლში? მეტის ნერვები მე არ მაქვს. გავდივარ და შეთანხმდით თქვენ თვითონ. შა? აუ ვიღარ მივდივართ. და თუ შეიძლება თაზობების გამო. ხოდა ის კარტოფილი შევჭამოთ და ფეზერო. უკვე მერანინია მია დისპირისის მე ბიბიქია ჟოს. ანასტასია, კუხნაში ტაფას ცეცხლი უკიძია. აუ, კაჟერი გავაჩინე პროსტა. მოვედი. აჰა, სახლში წყობილხარ ძალიან კარგი. ვინ დაწვა ეს? ლალები, ლალები. მაყვარს გიქოს ჩალები, ანასტასიამ გადაწვა დღეს კარადის კარები. ჯეზუში ჩავალ რა, მელოდებიან ბავშვები.
არავითარ შემთხვევაში ამარიკო, რაღაცას მოიწევ და შემომაკვდები მერე კიდე ცხელზე. ანუ ყველას უშვებ მშობლები და მე ვარ მარტო გამოკეტილი სახლში რა. ხოიცი მე რატო ხარ გამოკეტილი? გარეჯდა რო გადმოვარდი. ახლა ვარ გარაჟზე. ხო რა. ახვალ და ახვალ მამაზეც ერთანაც. წადი ხო? ოღონდ მალე ამოდი. ინგა როგორ ხარ? აი მოგიტანე ჯაშუშური ქათამი. აი ომარიკო დავინახე კიბეებზე ჩარბოდა. ხო ჩავუშვი იმდენი მეხვეწარო რა ვიცი რა. დაჯექი დაჯექი მიდი დავადგან მე რა სტყარიმს. აუ მიცდეული ყავას მაგრამ ისწორებს. ანასტასია ხო იცი რომ შენ აკრძალული გაქვს სამჭიქაზე მეტი? მართალია, ექიმს ვუსმინე და ორ ჭიქაზე მეტი არ შეიძლება. აوارეთ მაგრამ ვესიგუდა ეს ქალი. იმენა მიქარა. ხოდა ასე გავაჩინე ომარიკო ჩემოლია. რახმები იყოს გარეთ. ვინ მიდიკოს? თომზია. რა? მაგარი კოსტუმი გავაძლე ჰელოუინისთვის. თიკო რომ მოაჩავიცმეო. ვაი, იქ არ დათვრეთ ახლა და ისო პოლიციის ეკიპაჟმა არ მოგიყვანოს სახლში, თორე მე კარს არ გავაღებ. აუ, მაგარი ცუდად გავხდი მაშინ. თიკო ვაფშე კალახიანი მივიდა სახლში. თიკო იქნება უმარიგო გააღე. ინგა დეიდა როგორ ხართ? გოგოშენ კიდე არ ხარ მზად? გაიგიჟა თავი სანამ თიკო არ მოვა არ ჩავიცვამოდა. ღმერთს მადლობა რომ მოხვედი. არც მე არ ჩამეცვია ჯერ დაკიდენ ჯერ ჩემთან წავალდ მე რე ივენტზე. კი ბატონო, ისეთი ბოროტმოქმედის კოსტუმი შევარჩიე რომ გაგიჟდები. მიდი ახლა ჩაიცვი და გვენახე. თიკო ყავა შეხოდალებ შვილო. ან კი ინდა დეიტა. მე სტაბლევ მიდი მოადუღე. ერთი სული ქონა ძაა ჩემს ოდის მოხუჯოთი. ანასტასია მარ მოუჯოხა ყავა და შენ გელოდებოდა. ომარიკო, ატაიძია ცუდა. დედა რა ვერ ჩაიცო ამან კიდე კაცობა. ანასტასია. მაცადე ჩახდილი ხوار გამოვალ. აუ ხალდილი თქვა ისტორიაც და ვერ დავლებთ ვაფშე, თორე გამოგაბრუნებს ეგრევე უკან მასწავლებელი. ღირსებით იქნებით. აჰა, გამოვიდა. დედა ვისი კოსტუმია გოგო ეს? რა არის ვერ ვიცანი. თიკო იმედია შენ მაინც მიხვდი. გოგო ძალიან მეცდება, მაგრამ რატო ვერ ვიხსენებ? თეკლა გურგენიძე ვარ. პირდაღებული უნდა დავტოვო. ცაფიროზისფერია. აღარც ვინთინდა და აღარც აღარაფერი მაგდეთ. აი გოგო დამშვიდდი რა ეხლა. რა არის გოგოებო, რატომ მომბრუნდით კაცო ესე მალე? აუ ძალიან ცუდი რაღაცა მოხდა ინგადეიდა. გთხარი. თელაგურგენიძე ჩემი კოსტუმი ეცვა.